შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომლის პირდაპირ ვალდებულებაც ბავშვზე შესაძლო ძალადობის ფაქტის გამოძიება უმოქმედოა. იურისტები ამბობენ, რომ ტევე მონიტორინგის ეთერში გასული რეპორტაჟი პირდაპირი სიგნალი იყო გომელაურის უწყებისთვის, რათა გამოძიება დაწყებულიყო, თუმცა მათ ამ დრომდე გამოკითხვაზე არავინ დაუბარებიათ. Საქმე ეხება მე-19 საბავშვო ბაღს, სადაც სავარაუდოდ აღმზრდელები ბავშვებზე ფიზიკურად ძალადობდნენ. Ratom ardgam shesabamis nabijebs goris politsia da ratom ariziebs savaraudo zalodobis fakts am kitkhvaze uqebashi pasukhi arakt. Iuristebi miichneven rom goris politsiis dumili momxdarze shesadzloa zalodobis tsamakhalisebeli sva sabavsho bagebshits gaxdes. Vinaidan kidev eshe gavmeureb saxeze gvaqs chven informatsia danashaulis arsebobis shesakheb. Aravis mimartvarchideba samartadamtsav organos pirikit igi valdebulia am informatsiis miigebistanave, am informatsiis gavtselebistanave masobulebi informatsiis sashualevit. დაიწყოს პრესიერი გამოძიება. რა დგას საკითხი ასე. არის თუ არა ისე, რომ სპეციალურად ხდება შოულებზე ზეწოლა, საიმისოთ, რომ მათ სწორედ ესეთ მოიქცნენ და არ მიაწოდონ შესაბამის ორგანოებს ეს ინფორმაცია. ეს უნდა დაადგინოს კიდევ ერთხელ, მეორებ, გამოძიებამ და თუ გამოძიება ამ ფაქტზე არ იწყება, ეს არ არის კარგი ნიშანი. მოგეხსენებათ, რომ ხშირ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოები არ ახდენენ პრესიერ და ადეკვატურ რეაგირებას, არსებობს მახინჯი პრაქტიკა, ეგრეთ წოდებული მოკლების წარმოების და ეს პრაქტიკა არის სულიად უკანონო, ეს არერთხელ იქნა აღნიშნული, იმიტომ რომ ასეთი რამ არ არსებობს და მაყურებლისთვის განმარტავ, რომ ხდება ხოლმე ამ მოკლების ფარგლებში, თუმცა დანაშაულის შესახებ შეტყობინება შედის სამართალდამცავ ორგანოში, ისინი გამოძიებას კი არ იწყებენ, იწყებენ რაღაც გაურკვეველი ტიპის მოკლებას, იბარებენ რაღაცა, ასე ვთქვათ, ამ პროცესში ჩართულ სავარაუდო ადამიანებს, ან იმ ადამიანებს, რომელსაც ასეთ ტიპის დანაშაულს შეეხოთ, ან ინფორმაცია აქვთ ამ დანაშაულის არსებობის შესახებ და მასზე ახდენენ ზეწოლას. მოკლება მიმდინარეობს, აი რო დასრულდება, მე ვილაპარაკო. შინაგან საქმეთა სამინისტროს ასნობეთ თუ არა ეს მაგრამ არაფერს არ გეტყვით ამის შესახებ. მე ვაცნობე ზემდგომს და მორჩი ამაზე დაესვა წერტილი. ანუ მაინტერესებს მე-19 საბავშვო ბაღში ბავშვებზე შესაძლო პრესეს მიმართეთ და არიციან და თქვენ? Всё, პრესეს მიმართეთ. თქვენიც იცით? ხელი გამიშვით, კაცო, გესაუბრებით ადამიანებთან. პრესეს მიმართ მეთქი არ შეიძლება, ბაღში მოსვლა გეუბნება. გამოძიება დაიწყეთ? არ ვიცი მეთქი პრესეს მიმართ.